سرپارسی با بیش نه تا باشی دیگه با قلباشی مضروبه در دیگه بدستشن با دیشتی اتو باشی دیگه نه بیتون کنم Sedi ne da li sakina su nam potrebe su posljedno bile. Ne da se želi baš je vicvala Šendek Šorja, pa se ste hotel se iza Gahta tavare finansisti. Mat nam sašta po RTU-li, da će ti da i RTU-li. Da, da će. Ne, ne, se gdje, no, i se ne ratu na tukavu, var matla svoje print, veli tavare bez. I radi, a te mare var, Kaçın ahlala gelsin, ardalı mürçeli, milyon üzeri muhazere feli de, ise prinsipize danıdınlar da, ise danıdık. Eseydi, me finansal işi orutuz, ameliyle dinamatiyle ulaşın size biz duruz, ameliyle rahat saçlarda biz kalkmaya biz duruz, an çeyni ufrosi, gam popüle bir sufrosi. Çeyni gam popüle bir sufrosi, ise bu musna ile ilgom, ama bu işi soruyor, basur ettir mi? Eseydi, rutsa çeyni musna olundu Գերմանիայից ցախմիշի դերապիներ մույպովս դա դայցես սուպեր շտատներից ծրագրացա գտապետերը գտնում կետերը մագրամ ու չենոթ ոչ սապինաս ու մապոփիլիս սուպրոսի ան մալի ու դա օփիլեկո մաքշենսիլերիս պերիոդի մե արգեստրեմ ելդրոն չեմի մշորի բոլուս դա մոցնե սանսապորտան ու կանո թիպմիս սաշտատո երթեուլի ու շենսիլերիս դա չենոդիցը մույպանա մուադգինեմ թամեսի ախորբերի դա դասվա, ձարավերի կետևանի։ Դա ուշվա թու սաշտատ որեկթերում լիկո շենցիրել ուլի, թե ու դածեսել ուլի բերջի դա դեպարտամենչի ասել ուղզա, թանի ուդումի նա դանիքներին թավրակտա եվ էկոնոմի Да, ролак запали вицони да, арац обратно. Да, гантаре субнави спериенчи, даже хели шехеми дамови панес администрацией да да, митхе стричи леко, да ги джекта. Не, бзола да вам взели, да там, Владимир, да вам остане так. И вели станция, ой, я таши, там субли, майс, мови гет. Սեգի Սամսախուշի ախալի ադմիստրացում լիատիս շերտենի շենտեք ունդա ավելի լոգալի Սամսախուշի շոնկասին դարիշ, գանացտորից դարիշ, մեր մեր իստացիան մովիգետ գանացտորից ունդա անազգորը ավիլար։ Եսեգի դավոլուկ է իմի շենտեկտ դիպիկելի առապելի աչամիդենի ախիպաց իր դա առապետ սաշել, ոզդացիցվիս կանլավոշի աց ամիլի է դարապոմ դա դա միջել է։ Դա որի աթասխացվիս սիյանրին դա ուել այստանցիելի պարլամետի դարացվելուլի պրեզիտենտի Ալապերի նանովանածին է դացես է գորի վերջ է, ռոմիք ունդա դայտխարը գինը չեն բացում ունդա ոպերվ է պավե, մագրամ ամավոտ, մոմի վարդնը սաշը թորմեր սարձը գանը, իժամոյում դանուկանիս դա ձամեկանիս աչենիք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  Հինայինան ու միլիոներ ձյարմովաց էր, գաբերը ուտնեմի էր ձյարը։
Ճամոց էր դա ու կանոնով գամանթոյս սուրես։ Չի ու մեր օրիատասամետ ծած գամով է բիցիրխիտան, այնց հագավ չէ գամանթոյս սուրես ախարին թարովա գովիտա, եկ ավեսելի է դա պոխած է ուն է չատոլի չեմ սախմեզ է գամանթոյս սուրես է լա։ Ախալ դեպատամեն չի է, չեմ իսակմեն, ոգորի Բինեմի ծամեր թոտխիարի բինամքոնդարը ծամերապոլը դարյովուտա մինիստրվա մողցա է բինը ծավորդուս, պրոքորովա ծավորդը։ Նա պուճաշի գարեղլա, այդ ծամիստում իմա կարեքիրի գա, ոտիշտ պենքան այդ ծալի մանուսաչի սարածտով Հեղպասերդի, դաժը գանգարշիրպասի, մեր թտով անացելերդի, բայլանաց է սիրբելում եմ զերպանի, թե դեպատլամ են չէ, նուս խազդապելապիս մեր թտով ագետելի, Հայատաս ուտից է իդա ուկ է խարջտիս հորմաշի այդ մանքուս միակնուտանի է իսերիկի սկրպաս սիրմշի շետիս, ոտեպատ շետիս, թանաբերովրույու սարգոտ շետիս, բակոր նոսամախել, ծանամատի, դանամատիտ շետիս, ես ծավրի մուխլի Մարգոր թանանգորմույում սարգուդա ոտեղա։ Հոգուշի իրդեղ ոգից էլ գադիս իմաշի հակույան ենսիազ է, թավիսի թանամսախուրևիկ դա իմ թանխովրևի իմիտ թուլադի գացելիտ։ Դա Հոգուշի իրդեղարով ամատ մայերվես դա արգայիտվ Մեր է շեխվերան կոնդա մինիստրսանք ախարկ ախիշուրթան բապնմանի կամաց կարգատիցիս, մաշին հիխոսուա յուրիստի, յուրիս դարավալարով թենո արգորդուկ անուսոն, Ալեկսանդրի էկո մաշինիսան, ալեկո իկո, դա արգորդուկ Ած գանդրիպա դա առապերի գոլապեզրով կելի ուարը միտրես։ Եխա ռիսի ավնիշունամին դա, որ իմի շեմ է ծել ծադիան ծողով, դա շվիտ ծել ծադիան ուծակ իմի նագանով էլի, որ ամինազվավով է սարսուկուրելու պուրտլի սատուծ որ զանիվ ունակոքելիվով, որ ջեր աղգենիլի ունդակ անոնից եկ որոց գինասիստի գողներիտ է, որոց յուրիստի, ջեր աղգենիլի ունդակ ոտելիվ ավի սամսա կոշ է, դա մեր է գանացտուրից գացինա, որ շեի ձրեպարով, աղգենիլի Շեզնեպա որիտույս կոնպենսացի արությա գամանքանի սուպրես, մոսս տաշկատորյութը ուլի եկո, կարտանի սուպրելուլի որիտույս կոնպենսացի է մունցից, մեր է, որոցա գանգանի շիվա դարակետ ես ամպրպացելից, իկ չատվալես որոց սպեցիալիստի գեղումների դրով, թու չեմ թանագմովի դոտավ ձամիվա, ած գամաց տուրսադած, առապես մեարգավցենքի արձեք տերովմիտաց, ձամիվ ունդամոքելի դով, ապրիելիսա մեր է գանաստուրիս գացինից, բարգամ ամատմ առա� Ուրալութ հնձպենց, էտեց սինգիսի էրատույում շարյան մինիտերից ագը,
და არცერთი საფუძველი არ გამაჩნია და აი ეს უხეშად მოიქცნენ. ჯერ ერთი უკვე ვიზუნობ, რომ ეროვნული ნიშნითაც ვარ განადგურებული. როგორც ბერძენი. მაგრამ მეუღლემ ჰყავდა უნიკალური პიროვნება, ეს შეუსრულდა 37 წლის წელი, რომ აღარადი და ეხლა მე მარტო ერთი თხოვნა მაქვს, რომ მე კანონიერად უკანონოდ განთავისუფლებული განათლებული აქ გამოწერილი ეს არის, რომ აღიარება აქვს ამ დაწესებულებას უკვე აღიარებული აქვს, რომ ჩაიდინეს უკანონობა და განათლებული გადაიხადეს. და რატომ ეხლა დიდი კითხვის ქვეშ დგა საკითხი, რატომ ძალება სარაკეთებენ აღდგენის სამსახურში აღდგენის შესახებ. რომ პირადად შენი თანამდებობა არისო ესა გაუხმებული არაფრ დიდებაში დიდებით, იმიტომ რომ ერანაირად ქარაქის ჩემი ესა ესე იგი ხუთი საშტატო ერთეული იყო, ერთი საფინანსო გამოკვლევის უფროსი იყო აკაკი მაკარცარია, მეორე ნოადგილე მეგიტავი ვენ მთავარი ფინანსისტი ფორმალურად აიმგოც მთავარი ინსპექტორი გავხდი, მაინც დავრჩილე მაშინ, ამათ რომ არ აწყობდათ, ეხლა პირადად იურის სადეხება ეგ ახალგაზრდა ბიჭია და ვინც შემეხოდა, ვინც გავიკეთე ეს ყველაფერი, ეხლა იცავს საჯარო მოხელეა და საჯარო ორგანიზაციას იცავს, ტყვია თუ არაპყვია მაინც უნდა დაიცვას. მე რა რო გახდი მთავარი ინსპექტორი, მაგას კი არ ნიშნავს, რომ საშტატო ერთეული იყო გაუქმებული. ზუსტად კიდე გეუბნებით, როგორც პროფესიონალი და როგორც იურისტი, არანაირად არ იყო შეხებული საშტატო ერთეულს, უბრალოდ დასახელება იყო შემცირებული. ორი უფროსი ფინანსისტის ადგილი იყო, ერთი შეამცირეს პრივატურად. მაგრამ მინდენი წერილები, აი ნაწილობრივ მოგიტანეთ, მიდუღარდნენ დღეს, რომ აი პირადად თქვენი საშტატო ერთეულია შემცირებული. როდის იყო, რომ გვარების და სახელების მიხედვით იყო საშტატო ერთეულები დადგენილი? საშტატო ერთეულებზე მერე ნიშნავენ ადამიანს, არაკი პირდაპირ სიტყვანა მეჟურაძე არის შემცირებული. ეს არის უხეში დაბრობა ჯერ ერთი ფინანსურ დარგში ყველანაირად, მეორე კი და იურიდიულ დარგშიც, რომ ამისთანა უხეშად დარგობა მე მგონი ასად ხდება და ვერც მოხდება ამნაირად რა. მე მწყინს, რომ არაპროფესიონალები მუშაობენ საჯარო-აღმასრულებლის დეპარტამენტში. ზოგადად 70%-ით, რაც თხოვნე მოვთხოვე მაგადრამ საფუძველებს, სულ ყველაფერი წამოვიღე და წარუდგინე სხვა ინსტანციების პროკურატურაში და იმაში. სულ ყველაფერზე მეუბნებიან ნულას, მაგრამ დამრჩა ერთადერთი აი ეს საკითხი, რაც ეხლა სტაჟით წამოხეს ბატონო მოსამართლე. მე მქონდა 21 წელიწადი სტაჟის მომსახურება, 3 წელიწადს მიცემდნენ ბაჩანახალაის ბანდა, როგორც მე არც მცხელია მამისი თქმა, ეგენი რასაც აკეთებდნენ, მე ჩემი თვალით ხედავდი და ყველაფერს, მაგრამ ყველაფერს ვერ ეტყოდი სისტემაში, როცა მუშაობ, ყველა თანამდებობის პირები თავისთავად არიან პასუხს. ეს არის მარტო ჩემი თქმა, რომ აი ყველა შეიძლება ბატონო მოსამართლე აღმოჩნდეს ჩემ ადგილას. მაგრამ ამისთანავე უსამართლობას ყველაფერს ველოდებული, სკილს ველოდებული, ყველაფერს, მაგრამ თუ დამიჭერდნენ და აი უსამართლობით და ციხეში რომ გამგზავნდნენ 26 წლით და 6 თვით, აი ამას ვერ წარმოვიდგენ. და ეხლა მე მინდა, რომ აი კანონიერად იმჯერებს ვაქედა მარტოკა გამგზავნდნენ ერთი წლით, ვარ ეპილეფსი დავადებული სამსახურის მოვალეობის შეწყვილების დროს. მე არაფერს ისეც არ მოვიწყო თქვენგან, რომ აი თქვენ ვარ მითხრათ ამ კანონით დაარღვიოთ. მე კანონიერად მოვიწყო. დღესდღეობით ვარ ერთ ოთახიანი დინა, რომელმაც მინისტრმა გორკოძე მომცა წამართვის და გახდა ვარ დარჩენილი. და ალბათ ღმერთმა ისე თქვენც კი აღნახათ და რაღაცა, რომ დღევანდელი დღე მე მგონი ხომ გადავიდოთ ყვალინი პროცესში. აი მოვიდა გადავიდეთ. აი ან მე დავკლავ დღევანდელი დღე ისეთი ძიმე დღე მაქვს, რომ
იქნება მოგვიერი ვარკვლავებისთვის და მოსამართლე და ვარ მაქვს ახლა თქვენ იმედი, აი როგორც ხალი, როგორც დედა, როგორც ქვრივი. ჩარბაცენტი მითხრა მაგის მათანაშემწებლა, მეოთხე სად წავიდე, რატო გამათავისუფლე და საბერძნეთში წავიდე, რატო უნდა წავიდე საბერძნეთში, მეუღლე არ მიყავს და უკვე. მაშინ რომ დაგიჭერ, პირდაპირ, აი ეს არის საწყელი და ახლა მინდა რომ თქვენ სამართლიანი ვართ. აღარ გიმთხა იმასაც ამას პოშილები არ ქერება ჩვენ. ნე ამოდენი შეკითხვა. ინდივიდუალურ ამას სამახსოვრე აქვს გამოცხადა 20 წელი სამხედრო წოდების ოფიცრის ნებისმიერ თანამდებობაზე დაბრუნების გადადგენის კლასი. თქვენ უფრო არის ეს. შემდეგ დაევალოსო მოასწრეს ძურებითი განაცხადი სრულად მასაუბრება კათალოგების და მონეტების ზედაპირიდან ახალი იდეა ამის მიმართ გამოცემამდე. თქვი დაბრუნდავა ზუსტად როგორიც მოთხოვნა მოსაჭიეს სამხედრო წოდების ოფიცრის ნებისმიერ თანამდებობაზე აღდგენას მოკავშირეებს უკავშირდება ფინანსთა გამოყენებაში მუშაობას, ხო? არა, ისეთ არის. ეს როგორ დაიწყოს, ბატონო? ახლა მე არ ისმენთია. ბატონო მოსამართლე, მაშინ იყო ოფიცრის თანამდებობაზე მოხდა ხელახლა და მოხსნეს. ერთდროულად კომისიის პერიოდშიც იყო ესეთი რაღაცა, რომ თან ხსნიდნენ ისა მაგ ოპერატიულ დაქს ისა ყოველდღიურ სტრატეგიულ დაქს ოფიცრის თანამდებობები დაცნიდნენ. ეხლაც ეგეთი რაღაცა მოხდა, რომ მოხსნეს. ეგ თანამდებობა ჩემი ახლა ამჟამად არის სამოქალაქო. არ არის ისა ოფიცრის თანამდებობა. ეს იგი ყველგან ماشي სხვა თანამდებობაა. კი, არ არის არანაირი სხვაობა ჩვენ. მე ყველა დაგივიწიზებდა. ჩემთვის არანაირი ის არის, რომ აი მე აღარჩი ამ რაღაცა მაშინაც მე ბაჩენ ახალას უთხარი, თუ გინდა ჩემი თანამდებობის წახრება, ნებისმიერი მომენტი, მაგრამ ნებისმიერი ოფისი თანამდებობის სისტემაში. კი, სისტემაში. სამხედრო. სამხედრო, კი. სამხედრო. ნებისმიერი, კი ბატონო. მეორე. დავსვით, კი ბატონო, დასასწრაფოდ. თანამდებობის კრედიტის მოპარდა შემდეგ ეს. საქართველოს ოფისის სამხედრო საზოგადოების ეკონომიკის საფოს საქმის მოსახავს ფინანსების ეს ვიცე-პრეზიდენტის ოფისის კატასტროფა და კონტროლი. საქართველოს ოფისის სამხედრო საზოგადოების სამხედრო საზოგადოების პროგრამები აზერბაიჯანის პოლიციის ინსტიტუტის სასაჩილის. კანხელოზე დაგვრობა მის მიერ შექმნილ საშუალებებთან მასწავლებელი და კოლეგია რომ პენსიის საქართველოს საზოგადოების პროგრამების საზოგადოების მოგვიარებები და უოტო საშუალო ხელსაყრელი სამხედრო მიღწევების შეხედულებას საჭიროებს კახონის თორმეტი და კონტროლჩა საშუალებებს და საქართველოს სამხედრო საზოგადოების პროგრამებიდან პოლიციის მათემატიკურად ოთხი და საქართველოს სამხედრო საზოგადოების პროგრამების სამხედრო საზოგადოების საფეში. პენსიის საქართველოს საზოგადოების პროგრამების დაცა საასო პროცენტ პენსიის საქართველოს საზოგადოების პროგრამაში და საქართველოს საზოგადოების პროგრამაში. დადგენილია რომ საქართველოს საზოგადოების სამსახურის პროცენტი 1.5%-ზე მასშტაბზე მოხდა პროცენტული განაცხადების მასშტაბის არამედ ის საზოგადოება პროდუქციის როლის გასაგები მის სამდე ერთ-ერთი პოზიციაში შეხვდა პროცენტის საზოგადოების დროციმდე გასაგების თავაზე. მინისტრო საზოგადოების საზოგადოების დისტანციის სამინისტროს ეკონომიკური დეპარტამენტის პროდუქციის როლის გასაგები ორდაშის პრეზიდენტის ეს სამხედრო საზოგადოებასაც საზოგადოებას კონტროლს შესაძლოა საზოგადოების ისე რომ საზოგადოების საზოგადოების ფინანსის სისტემას საზოგადოების საზოგადოებისა და რას დაკავებს საზოგადოების ეფექტურობის საზოგადოებისა და საზოგადოების ზეგარა განსხვავება საზოგადოების ერთობიდან დოსტრამის პერიოდში ფინანსის პრობლემას საზოგადოების ორგანიზაციის და რესურსების კავშირი მეორე კონდუქტის საზოგადოების ერთ-ერთი 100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 0
Ασφαλώ θα σα πω το σταθμό. Κάμε μου και τα νούμερα, θα το δω τώρα που φοβεί, θα το δω τώρα που φοβεί. Σαν τα ουρά, θα το δω τώρα που φοβεί. Σαν τα ουρά, θα το δω τώρα που φοβεί.
იმავე შინაზე რაც ეს ნიგერია სოციო შეტყვაში ოგანზე დაგეგმება კონსტანტის საქმის გამოცემა. ასე შეიძლება გაუქმდება დამის გადაწყვეტა. ასე მოვთითა რომ მოსამლეოსაც საჯაროსაც საქართველოს კანონიკო უკანონო უკანონო საქართველოს კანონიკო დაკავშირებული მოხდა უფლებამოსილია მოწყო კათოლიკოს კანონსა და თავისუფლების საქართველოს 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 ცნობილია უკვე არვეს კანდიდატის მოხოვნის იგივე კონსტიტუცია და შეერჯერობით მოახერხა ადამიანმა მიაღწიოს თავის სინათლეს შიდა კანონმდებლობის დარგში. რატომ ვერ ხერხდება ეს ყველაფერი ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის ნამდვილად და შეგვიძლია მაისტრებს შეეძლო. თუ ისე უნდა ეს ნახოს. ეს კარგად მოიხსენებათ საქმის მასალებიდან ჩანს რომ 2007 წლის 21 მარტიდან მოყოლებული ეს ადამიანი ეძებს სიმართლეს, ეძებს სამართლას, ეძებს კანონით კუთვნილ უფლებებს, რომელიც არის დარღვეული და რომელიც აღდგენას არის კითხოს ეს ადამიანი დანიშნა. ეს ბრძოლა გრძელდება, ბრძოლა შეწყვეტილი არც ერთი წამით, მაგრამ ჩვენება კონკრეტული საპირატო საშინის თარგმანში მოკლედ შევეხოთ, უნდა შევეხოთ, რომ კონკრეტულად რაც შეეხება პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებას, რატომ არის ის უკანონო და რატომ ითქო ჩვენის გაუქმებას. სასამართლოს გადაწყვეტილება არის როგორც ფაქტობრივი და სამართლებრივი შეფასებით ძალიან დაუსაბუთებელი, სუსტი და ასე სასამართლო მოსამართლე თვითონ ივანე გონტი შემთხვევაში ანუ აიგენებს კანონს, რომელიც უნდა გამოიყენოს და ეფუძნება სულ სხვა კანონს, არასწორად გამართავს ასევე კანონს კონკრეტულად ამაზე გამომახვილებ ყურადღებას და რაც შეეხება თვითონ საპელაციო საჩივარს განაცხადება ვითარხმებით სრულიად. კონკრეტულად მინდა გამომახვილებ ყურადღება მის ერთ განმარტებაზე. სასამართლომ არასწორად განმარტა კანონი კერძოდ ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსის მისი განმარტებით, ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსის 28-ის მეოთხე პუნქტი მისი განმარტებით სადავართის პატივისცემა არ გამოისხავს შედახალი ადმინისტრაციული წარმოების შედეგად იმავე შინაარსის გადაწყვეტილების მიღებას, მაგრამ ესე იგი ეს განმარტება თავისი არსით არის არასწორი შეფასება თვითონ კანონის. ის ეფუძნება ზოგად კანონს იმ მოცემულობაში, როდესაც ჩვენ კანონმდებლობის მოთხოვნებიდან გამომდინარე, როდესაც ზოგადსა და სპეციალურ კანონს შორის არის წინააღმდეგობა, გამოიყენება სპეციალური კანონი. ამ შემთხვევაში მას უნდა ეხმაურება საჯარო სამსახურის შესახებ კანონის 27 მუხლის მეხუთე პუნქტი, რომლის პირდაპირ მოთხოვნაში წერია, რომ სასამართლოს მიერ სამსახურიდან განთავისუფლებაზე ან გადაყვანაზე გაცემული ბრძანების, განკარგულების ან გადაწყვეტილების არაკანონიერ დაბიერების შემთხვევაში მოხელე ექვემდებარება დაუგმებლივ აღდგენას, გარდა იმ შემთხვევისა, როცა იმუარს ამბობს აღდგენაზე. როგორც ფაქტობრივი გარემოებიდან ჩანს და გარკვეულია, ქალბატონის ცოტა მეხსიერებზე ნამდვილად უარს აცხადებს აღგენილი ქნეს იმავე კანონმდებლობაზე, რაზეც ის მუშაობდა წლების განმავლობაში და ემსახურებოდა ამ ქვეყანას. რაც შეეხება იმ ფაქტს კონკრეტულად, ფაქტობრივ გარემოებას, რომ გამოიცა მათი, სადაც ფასდება, ანუ ის არის დასკვნა არის ნასურის სამსახურებს, სადაც მითითებულია, რომ ანუ შეიცვალა ეს საერთოდ დაუბრუნდა მისი შტატი. ეს არის ასევე ძალიან ფალმის შეფასება, ადმინისტრაციული ორგანოსთან
შეიცვალა მხოლოდ სახელება, მთავარი ფინანსისტი შეიცვალა მთავარი ინსპექტორის სახელით, ხოლო ფუნქციურად, აბსოლუტურად იგივე დარჩა მისი მოვალეობები. აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ თუ სასამართლოს არ გამოიკიდება ამ უბრალოდ ფორმალობის ფორმალურ დასახელებას და შინაარსში ჩავა ანუ მის ფუნქციურ ანუ ჩვენ მოწინააღმდეგე მხარეს ვერ ადასტურებს, რომ ფუნქციურად რამე შეიცვალა კონკრეტულად ამ შტატში. მთავარი ინსპექტორი რამე სხვა მოვლენა მოვალეობებს შეიცავს მისი კანონმდებლობიდან გამომდინარე, თუ მთავარი ფინანსისტი იყოს რამე სხვა, ანუ რამე სხვა მოვალეობებს ასრულებს და ეს ასრულებს რამე სხვა. ასეთი მე ვერ აღმოაჩინე მათ პოზიციაში, ვერც პირველ ინსტანციაში და შესაბამისად ისეც არის დაუსაბუთებელი, შესაბამისად თვითონ მოსამართლე ვანი გრუნტი ამ შემთხვევაში ვერ ასაბუთებს თავის გადაწყვეტილებას, არის დაუსაბუთებელი იურიდიულად. კონკრეტულად რაც შეეხება ამ ნაწილს, ნაწილში მე ფინალურ თანხმები სააპელაციო საჩივარს და ვიზიარებ მის ფაქტობრივ და სამართლებრივ შეფასებებს. ასევე არის მეორე მოთხოვნა, რომელიც ეხება ყველა დანაზაურებას, კომპენსაციას, რაც ასევე პრეტენზიას აცხადებს მხარე და ის ნატალია ნამდვილად არ არის სულ დანაზაურებული, მის ყველა კომპონენტი არ არის დაცული. შესაბამისად, ესე სასამართლო უნდა გაითვალისწინოს და სრულად იქნეს დანაზაურებული აღნიშნული თანხა, რაც სასამართლო წესებად დაგისრებული ადმინისტრაციულ ორგანოს. აქედან გამომდინარე, მე ამ მეტად დავასრულე ჩემი სიტყვა და გადადგომაზე დასწორე რამეათ სასამართლებელი და ამას ვსაუბრებ. კიდე სამოქალაქო იყოს. ჯერ იღებენ სამსახურში და კიდე რაღაცა მოტივაციას იმას აშუქებენ და ამ თავისუფლებას, მაგრამ მაგათმა სამჯერ პირდად აიღეს და სულ განთავისუფლებაზე იმას აღმაზია თამაშობს პროკურატურაც. მე სამიდროდ აღარშია. ხუნ პროკურატურაა. გამოდის დაბრუნება. ეს ფუნამენტ პროკურატურა დაფეს ეს ფაქტი. ჩვენ შევიტანეთ მე საჩივრები. იმანო რომ მე შევიდეთ უკან დაიქმე, მაგრამ როცა ისა 2017 წელს მერე გადაწყვეტილება მიიღო ადმინისტრაციამ, თვითონ საჯვარცხობების ადმინისტრაციამ, რომ განაცხადი უნდა გაეწიოს. განაცხადი, რომ გამცეს, მაგას ნიშნავს, რომ აღიარეს მაგათმა, რომ ისა არაკანონიერად მოქცეულები იყვნენ და ისა გამცეს განაცხადის ხელფასს. ეს არის უკვე ჩემთვის ახალი გარემოება, რომლითაც მე შემეძლო, რომ ისა შემდეგში მებრძოლა, რატომ გადაწერეს აღდგენა და გამცეს განაცხადი. ეს უკვე თანხმობა არის მაგათი, რომ დაუშვეს შეცდომა და მე ისა აღმაძლებდა, როცა ასაცხოვრებო ფუნქციის საფუძველზე უკვე ამას ყოველება განაცხადის გამკეთეს. აი ეს არის საფუძველი და ეხლა მაშინ უნდა დაეწერათ ბრძანება განაცხადოს ვაძლევ თანამდებობაზე აღდგენის გარეშე. ეს ბრძანებაც არ არსებობს. რატომ არ არსებობს ეს ბრძანება? ეს განახლოს სადაც ეს ბრძანება წაერთო. ბრძანების გარეშე არც ფულის გაცემა შეიძლება სალაროდან, არც აი ესე დანაბურება მთავრობის ხაზინისსაც არ შეიძლება. და განაცხადი არ დასავლა 2005 წლის 9 ივნისამდე. საერთოდ გადაწყდა პატრიარქთან მომილი ბრძანება. ხოასია? ფილისის საქალაქო სასამართლოს სამსახურ კოლეგიის გადაწყვეტილებით მაისურად საქმე დაყოფილია ნაწილობრივ და სადავო სასამართლოს გადაწყვეტილებით პატრიარქმა ცნობილი ბრძანება მისი სამსახურიდან გათავისუფლებას შეეძლო. კერძოდ 2007 წლის 11 მარტის ნომერი 84 პირადი მომდევნო საქმე. ამის შემდეგ აღნიშნული ძალება გასასამართლო დასწრება დარჩა უცვლელი, ხოლო აპელაციამ შეიძლება სხვა ნაზღაურების აღწერა. ამის შემდეგ 2008 წლის რაიონის ძალების 583
მაინცურამდე გადაასვლა დაკავებული უთანდო უერთაშვისის 21 მაისიდან. შემდეგ სრულებაშალდა ამჩემი გამოსულძალებაში ეს არის 2008 წლის 28 ნოემბრის ნომერ 86 65-ის დანება საზოგადო დეპუტატების თავმჯდომარის და ამერიკა რომ სრულებაშალდა მაისიდან გადაასვლის დაკავებული თანამდებობა. დღეს გამოსულძალებები ძალაში. უმეტაფრო Того? Да, да. За вообще, маграм, и цитарис, и цитарис, а нам из Дамбова, роде сахсули мот циску, и да нам там сутлива. И вот он, да? Шири, да, и цитарис. Да, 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 იმათო საფეს ორგანიზაციები ესეულებს ჩათვალოთ უმრავლესობა. შვანგულობა გადრა იმ თემაზე ორიჯერა. შვანგულობის საფეთ მასში აფეცენ მოსამართლე შეიძლება დამატებით შვანგულობის საფეთ წარმოგიდგენთ სასამართლოს დაეცოს საფის მასალებს. კანჩინევა საქართველოს საფედერაციო საერთაშორისო უნივერსიტეტის სპეციალურ მასშტაბის აპელაციო საჩივარი აღდგა. უცნობი დარჩეს პრინციპის საქართველოს სამართლის სამსახურებო პოლიტიკის 2015 წლის სამდივნის რეზოლუცია. ქალაქობრივი შეიძლება საშეი კასასისის საქართველოს ოზენის სამართლის საქართველოს დაპატრიში ლევანი ქალაქისის მიზნის უბრალოდ ჩემში გასაბუთო მოწოდ ხედავს ზედაზე მოძიეთ როდეში. პრინციპის აპელაციო სამართლის საქართველოს სამსახურებო პოლიტიკის შეკეთებადი ქალაქის კრიმინალურ გაზრდის ფიდია. ბადე ამბავზეა ძერება ამდენ დაუშვები. იგი იწყება ხაიტის სტრუქტურის ასოციაციის მოდელა, გასული გარანტიები უთანხმო და სტრუქტურის ასოციაციის შეგარო უშუალოდ საბაქოში ან საქართველოს სამოქალაქო საბჭოს 70-ზე 70-ზე მოწოდებული შესაძლოა. თავმოყრით მოხდა საქართველოს მიიღო აღშულა და მოდი. მოცულში მოყვაში 27 წელი ძალებად გაუქტა სადაო საბჭოს გადასვლაზე სადაო სასახავში. მეორე ამის შემდეგ საჯარასულის დეპარტამენტმა გამოიცა ბრძანება ეს იყო ბრძანება 9 ივნისის 2008 წლის და შემდეგ 28 ივნისის პოცორის ბრძანებები დღეს ზარაში ხარის მიერ გასაჩერდა მაგრამ შემდეგ დაიხოს უკვე და საჩელი და საჩელი არჩევნებში დაჩა განხორციელდა ოცა ძალიან დაშია მისი სამსახურიდან გათავისუფლების პრობაზე. რომის კანონიერება სასამართლო შეეხება, რადგან დავისაგანი არ აქვს დანიშნული. სასამართლო მას ვერ აღარის. სამსახურში. პლუს, მეორე, თქვენ განმარტებაზე მინდა, როცა უთხრობთ დასუსტა მეშვიდის მეხუთე ნაწილზე. აშენელი მოხუთე ნაწილს. ყველა მიჩნეულია. სასამართლოს მიერ სამსახურზე გათავისუფლებაზე ან გადაწყვეტაზე გაწეული ბრძანებით გამკარგულებს ამ გადასვლის არაკონტროლირებულ კადრებს შეტყვაში. მოხელე ეკუნდება დაუბრუნდება აღდგენას გარდა მისცა იგი მასამართლო ხოდენს. მოცემულ შემთხვევაში სახეზე არის სასამართლო გადაწყვეტილება დათილად გიაში. წინ მიანათო ადმისალ საბუთულის 38-ის მეორე სადავო საკითხის გადაწყვეტა. სადავო საკითხის გადაწყვეტა ძალიან ბათილია სულობა. თქვა я бы наверное თავისუფლად თან სამსახურიდან სამსადო საკეთით გადაწყვეტა. ეს არაფერს ადმინისტრაციულ ორგანოს გამოცეს იგივე ძალება მისუფლებას. კამეში სამსახურის ვერდავი. კამეში სამსახურის კანონიდან და სამკო მე სამსადო სამსახურის შესაბამისად გამოცხადა. ამას არ მოუთითებია. ძალება პედაგოგი მასალის სულები. სადაო სამართლის გამოცხადებით მასალის სულები. აღნიშნული ჩვენს მას. ასაგებია მას ეს პოზიცია, მაგრამ აღნიშნული დარგების კათოლიკეს ხუსა სახეზე არის ის აქტების
რომის რომელიც რომთან პიროვნება გათავისუფლდა სამსახურიდან საუბარია შეგიმოსებავთეს რომელიც ხარის მიერ გასაჩივრებული არ არის რომელიც ხარეს სადაო გადაუხდია კონცერტავა არა არა ბატონო ეს ზალაშია ძალიან ზალაში არის ნიშნავს იმას რომ სადაო არ არის ხარის მიერ გაფქვა ბატონო ჩვენ იურისტები ვართ იურისტები გაფრაგოთ ალბათ სადაო გაიხმოს არჩევნი აღშუნაწეში და ზალაშია ეს ნიშნავს რომ მისი კანონიერება სასამართლო ვერ შეამოწმოს თანხა ზოგადად ამზღაურებს ვაში სასამართლო თანხა კიდევ მაგასაც გეტყვი თან სასამართლო მიუთითა თავის გადაწყვეტილებაში რომ სამსახურში აღგენაზე სამსახური ახალ ძალების გამოცემამდე ამ აღმოაზღაურზე დაასრულებს ბრძანება გამოიცა ორ პირად გამოიცა ერთი გამოიცა ბრძანება ასე მესალო 9 ივნისის ბრძანება გამოიცა სადაც მიეთითა რომ 2007 წლის 21 მაისიდან გათავისუფლდეს. ეს ბრძანება ძალაში ატომი იყო. მაშინ მას თანხა არ უნდა გაუგებოთ. მაგრამ შემდეგ ცვლილება შევიდა ბრძანებაში. შეიტანეს ბრძანება საჯარო დეპარტამენტმა და ეს არის 28-ის და მიუთითა რომ 9 ივნისიდან შესაბამისად ახალი ბრძანების გამოცემამდე მას არ მოსწავდა თანასწორი. და კიდევ დაგეგმოვნებდი რომ გაგიმართა. ახლა ასამაკი რამდენად კანონიერად დაუგასაუბრა. და კონდა თქვა ანასაუსკრა რა სასამართლო ეს გერმიჯი და მას გერმიდან გერმიში მისცემ შეფასებას ამბობ რადგან ანასა უნასაურებდა დავისთან ეს არ არის კანონიერად ანასაუსკრა სასამართლო ფაში ფაში რომ დანარჩეს ეხლა და ზუსტად ფაში შეცა ის აქტები როცა ზალეში არის რომელიც პიროვნება სამსახურიდან ათავისუფლა სასამართლო გუშინდება გარდის სამოს თუ არა პროტოსადებს და ნაშეს ეხება უნდა იმჟღა ორ მომენტზე პირველი ადმინისტრაციის ძირი ადმინისტრაციული ორგანოს მიერ მიღებული გადაწყვეტება გამომდინარეობდა ორა კანონის მოთხოვნიდან და მეორე უნდა იმჟღა ინტერნეტის მოსაშლის მოთხოვნა იყო თუ არა კანონიერ და გამომდინარეობდა თუ არა კანონ
შესაბამისო. აი ამაზე ფაქტობრივად დაფუძნებულია გარდა ამისა არიმჯება ხელფასის სარგოს სიანა დანაზღაურების თაობაზე რაც კონკრეტულად არასოდეს გაცემულ. რაც მთავარია ესე იგი ყურადღება ამ მისაცემი ამ საგეძებზე, როდესაც დანაზღაურება ხდება და მითითებული არის იზოლირებითი განაცხადი. ეს იზოლირებითი განაცხადი საიდან მოვიდა? ზეგი იყო უკანონო განთავისუფლებული. შესაბამისად, აფემონიტის მოთხოვნა, რომ ის ანა ჯერ უნდა აღედგინათ და მერე უნდა აენაზღაურებიდან იზოლირებითი განაცხადი, ამაზე კანონი პირდაპირ მიუთითებდა. ეს მოსამართლეს მიერ ესე იგი ეს პოლიტიკური პროპოზიცია იყო. შესაბამისად, ესე განაცხადება რასაც შევება, სულ ყოფილოსი განაცხადება იქნება გასაჩივრებული და ბრძოლა გაგრძელდება ევროსასამართლომდე. თავის კონსტიტუციურ უფლებებში სამწუხაროდ გაგრძელდა ის პრაქტიკა, რომელიც გრძელდება წლობით და დღესაც მიღებული იქნა გადაწყვეტილება სასამართლოს მიერ, რომელიც არ შეესაბამება კანონმდებლობის მოთხოვნებს და პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის კანონში. შესაბამისად, ბრძოლა გრძელდება და იგი აუცილებლად დამთავრდა გამარჯვებით. რომელიც გაჩერდასობის შემთხვევაში არის პარტიასტობის შემთხვევაში თავისუფლების შესახებ პირდაპირ ავალებს ადმინისტრაციულ ორგანოს, რომ აღადგინოს თანამდებობაზე პიროვნება, რომელიც განთავისუფლდა. შეასრულა ადმინისტრაციულ ორგანოს ეს სასამართლოს ეს კანონის მოხდომით შეასრულა. ის განთავისუფლდა სასამართლოს. სასამართლოს ჩვენ ვხედავთ, რომ შეასრულა. სასამართლომ პარტიასტობის გადაწყვეტილება 32-ის მეოთხე სადავო საკითხი გადაწყვეტა, ხო? იბატონი, მაგრამ კანონში ჩვენ დასკითხული სპეციალური კანონი არის საჯარო სამსახურის შესახებ 137 მუხლის 137 მუხლის მეხუთე პუნქტი. ხო, პირდაპირ წერია განთავისუფლების ანუ განთავისუფლების შესახებ ძალების ბათილასობის შემთხვევაში, გაუქმების შემთხვევაში ადმინისტრაციულმა ორგანომ პირდაპირ ანუ ყოველგვარი ის არის ყოველგვარი რამე ისეთი პოზიციები რა ვთქვა, ალტერნატივა არ დაავტოებია კანონს, პირდაპირ მიუთითა. თუ უარს თვითონ რაც ხარდა დანიშნაზე, უნდა აღადგინოს იგივე თანამდებობაზე. პირდაპირ წერია და ასაგები სპეციალური კანონია ეს. ასაგებია თან ჩვენ პოზიცია. მეორე, ჩვენ ანაზღაურებას ვითხოვთ იმიტომ, ოდი ოდავას ვთქვით. ანაზღაურება, რომ უნდა აღდგეს სამსახურში, აქედან გამომდინარე, ხო? ეს არის თვითონ ხოლმე პერალის პოზიცია. ხო, იმიტომ რომ ჯერ უნდა აღადგინოს სასამართლოს თან თვა აღადგინოს მეორე ასე გადაწყვეტილებას მიიღო და მეტაქსე ანუ უნდა აღადგინოს სამსახურში და შემდეგ აღდგენას მიიღოს ის ანაზღაურება. კი. ჩემი პოზიცია რომ შეიძლება ესეც და ისეც არის. ხო, ვიხარ, მაგრამ მე თვითონ პირველ მოთხოვნაზე მას მედიაციები. არ მოდი მოვლე მოთხოვნაზე, მოგნამის და სააპელაციო და უნდა დავატვირო. მასი არ იგმონი პოტხონასა ჩემი პირადი აზრი ეხლა სამართლებრივად სამართლებრივად გეუბნები ხდება ხო მას შეიძლება ეხლა სამ იმიტომ რომ სასამართლომ დაავალა ეს ანაზღაურება ხო არა ანაზღაურა ანაზღაურა იმისამდე ხო ანაზღაურა იმისამდე მას უნდა აესრულებინა ეს გინდა თუ არა ეს სავალებული კანონით რომ დაასრულოს სასამართლო დასრულებას აი რა ანაზღაურის ხო როგორც ანაზღაურა ეხლა რა თქმა უნდა პრეტენზიები არსებობს მაგრამ რა მაინც ხო ანაზღაურია რა ზნაცი ხო კი ბატონო ფერმა გეკითხები ამ თუ შეგეთქო მომალოს შემდეგში ეს ნიბმულია სამ ახალ ესე ის სასამართლოს მიერ ახალი გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაზე და შეისწავლა ჯერ საქმე რაზე გამომთავისუფლდეს ისა და მე რა ბატონო რა თქმა უნდა უსულბაში რომ ესე იგი ანაზღაურებას ითხოვთ იმ შემთხვევაში რომ სასამართლო აღადგენს ნებისმიერ ოფისის თანამდებობას, ხო? ანაზღაურებას ახლა X ის წერი. ება კეთან პრესე. კარგი, პოზიციამდე საერთოდ ჩამოვალებდი პოზიცია მას მეტანო ჩვენ. ანუ მოგახსენე სპეციალურ პენტენციურ საქმეს თავის გადაწყვეტილებაში წარმოადგენა სრულყოფილი მსჯელობა, კერძო სასამართლო კანცელარიაში გააკეთა იმაზე რომ
იმ დროს საჯარო სამსახურის შესახებ კანონში მოქმედი ნორმა იყო შემდეგი, რომელიც ითვალისწინებდა განაცხადების არასდროულობას სამსახურში, მოსამსახურის აღდგენის გარეშე, რაც დღეს მოქმედ საჯარო სამსახურის შესახებ კანონში ნამდვილად არის ასეთი ნორმა, მაგრამ აღნიშნულ კიდე ერთ დამატებით აღნიშნავ, რაც სასამართლოს უწევია, ეს ცვლილება შევიდა 2011 წლის 5 მაისიდან საჯარო სამსახურის შესახებ კანონში, შესაბამისად ის აპელირება, რაზეც აპელანტი საუბრობს, რომ თუ საჯელახსულობისა და პრობაციის სამინისტროს მიერ დაიცა საახსრულებო 5 წლის საფუძველზე დაკისრებული თანხა, იმ დროს საჯელახსულობის დეპარტამენტში ეს ავტომატურად უნდა ყოფილიყო მიღმული მოსამსახურის სამსახურში აღდგენასთან, ეს ასე არ არის და დასაბუთებულია და ხედავთ ამას პირველ ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილებაში. რაც შეეხება მეორე საკითხს, რომელსაც აპელანტი შეეხო, ეს არის ბათილობა. ამ შემთხვევაში ბათილობასთან დაკავშირებით ჩვენ ადმინისტრაციულ სამართალ კოდექსში ნამდვილად გვაქვს მუხლი, სადაც საუბარია, რომ საკითხის გადაუწყვეტლად შეუძლია სასამართლოს ცნოს აქტი ბათილად, რაც გულისხმობს იმას, რომ სწორედ აქტის მიმღები ორგანოს მიერ უნდა მოხდეს ხელახლა გარემოებების შესწავლა და ის შინაარსში არის თავისუფალი, შესაძლებელია გათავისუფლების შესახებ ბრძანება ხელახლა იქნეს ადმინისტრაციული ორგანოს მიერ შესწავლა და მიღებული იქნეს იგივე გადაწყვეტილება გათავისუფლებაზე თავის მხრივ, ეს არ მისხვნს, რომ აუცილებლად დადებითი გადაწყვეტილება უნდა იქნეს მიღებული. რაც შეეხება ვადებს, რაზეც სასამართლო ასევე გადაწყვეტილებაში სწორად აღნიშნავს, ეს არის კანონმდებლობით განსაზღვრული, შესაბამისად სასამართლომ გამოხმობილ იქნა სარჩელი აპელანტი მხარის მიერ თავის დროზე, შესაბამისად ფაქტია ამის და დადასტურებულია და სასამართლოც ასე მიიჩნევს, რომ ცნობილი იყო, შესაბამისად ადმინისტრაციული საპროცესო კოდექსის განსაზღვრული ვადა განხორციელებული. აღნიშნულს ამ მეტის ეგონისეულად აღარ შეერთვებით, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ ამ უმწურავად მიჯელა აღნიშნულ საკითხზე პირველი ინსტანციის სასამართლომ, წარმოდგენილი ფაქტობრივი გარემოებებით და საქმეზე არსებული მტკიცებულებით უყურად მტკიცდება, რომ პირველი ინსტანციის სასამართლო გადაწყვეტილება არის სრულად კანონიერი და უნდა დარჩეს ძალაში და არ არსებობს მისი გაუქმების რაიმე ფაქტობრივი თუ სამართლებრივი საფუძვლები. რაიმე გარდა პირველი მანდარც მეორე ინსტანცია, გარდამო ფილა ჩემი საფრთხეა. კანონით მიიღო გადაწყვეტილება, სადაც არც განიხილა, რომ ხელფასი, რომელიც განაწყვეტილი იყო გაცემული, იქ ფულადი თანხას უნდა გაითვალისწინეს, არც ერთადერთი გაითვალისწინეს, არც კვების თანხა, მარტო წოდება და თანამდებობრივი სამბო. მოსამართლემ ისე გამოვიდა, რომ უფრო დაიჭირა ის მხარე პირველი ინსტანციის ივანე ბლონდის უკანონო გადაწყვეტილებას, ვიდრე აღიარა ის ფაქტები, რომლებიც ჩვენ წარმოადგენთ. მაგრამ ბრძოლა გრძელდება ჩვენი მხრიდან, მე გამჩენებელი არა ვარ, უსახკარო დამტოვეს, გამოუბედურეს, როგორ ეროვნული ნიშნით ყველანაირად გამონადგურეს და უზენაის სასამართლოში შევიდა სარჩელს და თუ არა და იმის შემდეგ კიდე გაგრძელდება ბრძოლა ბოლომდე. იმიტომ რომ უსამართლო ცეკვები 30 წლის სტაჟი ჩამიყალეს წყალში და მოვითხოვ სამართლიანობას ეროვნული ნიშნის მიხედვით და რომ სამართლიანობა ამდღეს ჩემი სამსახურში უნდა აღდგენა მოხდეს კანონიერად და განაცხადოს გადახდა. ბატონო, სამართლებრივი ვარ. ყველა როგორი ვაჩნია სამართლებრივი ვარ. ოცო ბრძანება ძალაშია მისი გათავისუფლების თაობას, რომელიც გასაჩივებული არ არის. როგორ შეიძლება ამდღეს აღშულ პიროვნება სასამართლოს მიერ აღშულ თავობას? მისი გათავისუფლების ძალება ძალაშია. ამ შემთხვევაში პატრიციული მოსამართლე მე უფრო გავაკეთებდი აქცენტს საჯარო სამსახურის შესახებ კანონზე. Так он работал, начинали экспозициис да. Когда снова нас запрошили с аудитории, нам говорят, а мы сейчас же можно сказать, так конечно, детали так он только нам вот он вот нам говорил, что там всё порядке, администрация органа, там же достаточно переваживаем, а сама то
სასამართლო მას დაუკავეს თავისუფლება, რომ გაეშესტავა საკითხის სიგნისეულად და მიიღო ახალი გადაწყვეტილება, მაგრამ მე ისე და ისე მიუთითე საჯარო სამსახურის შესახებ კანონის 127-ზე, რომელიც პირდაპირ ავალებს თქვენს მოგეხსენებათ ეს მუხლი და რამდენიმე დღემ მიეჭიროთ და მეორე ეს ამოხლის მეხუთე პუნქტი და თქვენს ეს დამიშინაარსი პირდაპირ ავალებს აღადგინოს იგივე განაცდური სანაზღაურების შემთხვევაში აღდგენა მიმასთან დაკავშირებით ეს სტატისტიკია. ეს სტატისტიკია სასამართლო მოდი პუნქტი დააკმაყოფილა და ამ შემთხვევაში თამა ის რაც ეს პირველ ინსტანციის სასამართლო და შემდეგ სააპელაციო სასამართლო. ეს იყო მეორე პუნქტი გადაწყვეტილების. პირველი პუნქტი იყო აღდგენა, ანუ ახალი აქტის მიღება. ანუ ამ შემთხვევაში ეს ახალი აქტის მიღება უნდა ყოფილიყო ორბარი ვიკი ბოდიში ვიკი მოგების ესე ორბარი ალტერნატივების გარეშე უნდა ყოფილიყო სასახლეში აღდგენილი. და საათი არის მეორე მოთხოვნა სასამართლოს, მეორე მოთხოვნა იყო, რომ პუბლიკო კომპენსაცია განასრულო. სასამართლო ხო საძოვო საკითხი გადაწყვეტილი სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულება. კანონი რა ზრუნვა? არის საჯარო სამსახურის შესახებ ისე ის ამასაცაუბარი, მეხუთე პუნქტი პირდაპირ ავალებს. არის სპეციალური კანონი, არა ზედმეტი კანონი, რომელიც შესწავლას ხოლოს და ამ პრაქტიკაშიც მიღებულია, რომ შეისწავლოს და შეიძლება უარყოფითი გადაწყვეტილებას გამო ამ შემთხვევაში სპეციალური კანონი არის, რომელიც პირდაპირ ეუბნება, რომ განგაცნობის შემთხვევაში. ბათლაც მესე, სულ შემთხვევაში 21 მაისის გადაწყვეტილებები ბათლაც განსხვავებული, შედა მაისის სასახლიდან განთავისუფლების დანერგვა. სადაო საკითხო? სადაო საკითხოს გადაწყვეტა? კი ბატონო, მაგრამ მოხუმე თამენ, ხო ეგრო, მასათვე რა თქმა უნდა ვეთამენ, მაგრამ მე კანონის მოთხოვნასაც მე ისე შევახსენე პარეს. ამით ვასრულებ მე მარსის სამართლოს იმედი, შევაფასოთ სიგნისობრა ყველა გადაწყვეტილ რაც პირველ ინსტანციის სასამართლოს პარლამენტის გადაწყვეტილებაში არის მოცემული, უნდა იქ შესწავლე რა თქმა უნდა მოქალაქის კონსტიტუციური უფლებებიდან გამომდინარე და მოქალაქე უნდა იყოს აღგენილი მის დაბო უფლებებში. ეს არის ჩვენი სასამართლოს ვალდებულება და სახელმწიფოს ვალდებულება მთლიანად. აბოლოს მოსმენ.